საღამო მშვიდობისა, რუსთავი ორის მაყურებელო, მოგესალმებით ყველას, გისურვებთ ძალიან სასიამოვნო საღამოს და რაც მთავარია, მომგებიან საღამოს, მეგობრებო, რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში ტრადიციულად სამშაბათს და პარასკევს იმართება რა მაგარი გათამაშება. დღეს გვაქვს ლოტო 642-ის 891 ტირაჟი, მეგობრებო, ამ დროისთვის ჯეკპოტი, რომელიც თქვენ უნდა მოიგოთ 882 504 მაგარი 1900 2000 504 ლარს შეადგენს და 58000 ლარზე მეტი არის მეორე კატეგორია. კარგად, ესე იგი მოიმატა, სწრაფად მოიმატა მეორე კატეგორიამაც. მოკლედ 882,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გველოდება, 891 ტირაჟი. წავედი რომ გავხსნათ ეს ტირაჟი, მეგობრებო, და ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. ყველას იღბალი, წარმატება, გამარჯვება. 3 2 1 დავიწყეთ. დავიწყეთ და ვნახოთ აბა რა სინთეზი მოხდება ბილეთებში, რომლებიც თქვენ შეავსეთ დღევანდელი ტირაჟისთვის და იმ ბურთებს შორის, რომელსაც ახლა ლოტოტრონი ჩამოაგორებს ჩვენთან. პირველი ბურთი ლურჯი ფერის და ოთხიანი არის იგი. პირველი ბურთი უკვე ვიცით. მწვანე მიუგორდა გვერდით ლურჯს და ოთხიანის მერე შემდეგ შვიდიანი ჩამოგორდა ორი ბურთია, მესამე ბურთი ჩამოგორდა 35, 4, 7 და 35 უკვე არის მეგობრებო. შემდეგი ბურთი ყვითელი ფერის და არის 41. ვნახოთ აბა შემდეგი ბურთიც მოვიდა და იგი არის 23, ჯორდანი ჩამოგვიგორდა დღევანდელ ტირაჟში. ხუთი ბურთი გვაქვს, ველოდებით მეექვსე ბურთს და კვლავ წითელი 13. ექვსი ბურთი არის და ახლა ბონუს ბურთის ჯერია, ვნახოთ აბა ბონუს ბურთი რა იქნება. ბონუს ბურთი არის 34. 891 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია ცნობილია, გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ: 4, 7, 35, 41, 23, 13 და ბონუს რიცხვი 34. დაველოდოთ შედეგებს მეგობრებო, ცნობილი არის უკვე საბოლოო კომბინაცია, გადავიმეორეთ კიდევაც და დაველოდოთ შედეგებს, ვნახოთ აბა დღევანდელი გათამაშება როგორ დასრულდება საბოლოო შედეგებით, რა კატეგორიებში როგორი გამარჯვებები იქნება მე ძალიან მოხარული ვიქნები, თუ ზევით უფრო მეტი იქნება, იშვიათად მიწევს ხოლმე ასეთ ეთერში გამოსვლა, მაგრამ ძალიან გამახარებს. ლოტო.გ მეგობრებო, საიტი, რომელიც დაგეხმარებათ, რომ ნებისმიერ ადგილას, სადაც ინტერნეტია და ნებისმიერი პლატფორმა და გსურთ ლოტო 642-ის ბილეთის შეძენა, შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ და რაც მთავარია გაერთოთ, რაც მთავარია. და შემდეგ სამშაბათს ან პარასკევს გააჩნია რომელი ტირაჟი გაქვთ შეძენილი, დაელოდოთ რუსთავი ორის საღამოს ეთერს და 882,000 ლარზე მეტი ამ წამისთვის გელოდებათ მოგება. ვაუ, საინტერესო ამბავი გვაქვს. მეოთხე კატეგორიაში ორი გამარჯვებული ყავს და მოგება ბილეთზე 2199 ლარი და მესამე კატეგორიაშიც ორი გამარჯვებული ყავს და მოგება აქ ბილეთზე 2111 ლარი. აი ასეთი საინტერესო ამბავი იყო დღევანდელ გათამაშებაში. მე მგონი ცუდი არ არის. მე დანარჩენი ქვემო და კატეგორიებიც აგერ თქვენ ხედავთ, ცნობილია. მეორე კატეგორია კვლავ გასათამაშებელია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ისე მძლავრობს, რომ უფრო მიმზიდველი ხდება დღითი დღე, მაგრამ ჯეკპოტი როგორი არის 882,000 ლარზე მეტი, მეგობრებო, ორი ლარი და სამშაბათს და პარასკევს აი ასეთი ძალიან მაგარი გათამაშება გელოდებათ. მე გემშვიდობებით ყველას კიდევ ერთხელ წარმატებას და გამარჯვებას და იღბალს გისურვებთ, იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება შეგიძლიათ ყველას, აბა დროებით.